ჩვენ რეგიონში ისევ როგორც მთელ საქართველოში ტემპერატურა 39-13 გრადუსიან ნიშნულს გადასცა. აღნიშნულთან დაკავშირებით კვლავ აქტუალური გახდა საზოგადოებრივ ტრანსპორტში კონდიცირების საკითხი. ერთ-ერთი მთავარი მარშრუტი, რომლითაც რუსთაველები გადაადგილდებიან დედაქალაქის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსებია. ქრონიკა დაინტერესდა არის თუ არა გამაგრილებელი სისტემით უზრუნველყოფილი თვირსი რუსთავის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსები. ნახეთ განცასანაესა და დავით ბადაგაძის სიუჟეტი. Ტემპერატურის მატებასთან ერთად კვლავ აქტუალურია საზოგადოებრივ ტრანსპორტის კონდიცირების საკითხი. რუსთავიდან თბილისის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსის ერთ-ერთი მთავარი ხაზი კომპანია ინტერტრანს ეკუთვნის, რომლითაც დედაქალაქის მიმართულებით რუსთაველების უმეტესი ნაწილი გადაადგილდება. დაახლოებით ერთი კვირის წინ კომპანიამ ოფიციალური განცხადება გამოაქვეყნა, რომლის საფუძველზეც ირწმუნებოდა, რომ მათ მფლობელობაში არსებული მიკროავტობუსების 90% კონდიციონირებით აღჭურულია. დარჩენილი 10%-ის უზრუნველყოფას კი კომპანია უახლოეს მომავალში გეგმავდა. რუსთავი თბილისის მიმართულებით მოძრავ ყველა მიკროავტობუსში კონდიცირების სისტემა მომავალი კვირიდან ჩაირთვება. კომპანიის კუთვნილი მიკროავტობუსების უმეტესობაში სისტემა უკვე მუშაობს. რაც შეეხება დარჩენილ მიკროავტობუსებს, სისტემის ჩასართავად ტექნიკური სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც კვირის ბოლომდე დასრულდება. იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე მიკროავტობუსში კონდიცირება არ იქნება ჩართული, მგზავრმა ცხელ ხაზე უნდა დარეკოს 0341-99-80-80. არც ერთი შეტყობინება რეაგირების გარეშე არ დარჩება. ქრონიკა დაინტერესდა, არის თუ არა საკითხი პრობლემური. ჩვენ თემასთან დაკავშირებით ადგილობრივების აზრი მოვისმინეთ. როგორც რუსთაველები ჩვენს ობიექტივთან განმარტავენ დედაქალაქის მიმართულებით მოძრავი ეგრეთ წოდებული ყვითელი მიკროავტობუსების უმეტესი ნაწილი კონდიციონერით აღჭურულია. თუმცა არის მიკროავტობუსები, სადაც სისტემა გაუმართავია და მგზავრობისას კონდიციონერის ჩართვა ვერ ხერხდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც მათი მხრიდან კონდიციონერის მოთხოვნას მძღოლების უკმაყოფილება მოჰყვება. უმეტესად ჩართული აქვთ კი? თუ გაუმართავია მანქანა, თავისთავად არ მშობს. თბილისის მარშრუტკებში კი? კი, რატომ ას არა? ხო, და რამდენიჯერ დავდიოდი და იყო კომფორტულად. Ну, სუკველას არა, მაგრამ არის ზოგჯერ. ზოგ ჩართული აქვს, ზოგს არა. Там где проблемы есть? ძალიან პრობლემურია. თუ მაგრად არ იჭუბი, არ ჩართავენ. ბოლოს რომ იმზავრეს, თუ იყო ჩართული. არა, რამდენიმე განი იყო ჩართული, ძალიან იშვიათი და ისიც ნორმალურად არ ფუნქციონირებს და ისე გვრჩენია, რომ ფანჯრები გავაღოს და ჰაერი შემოვამაჩით, რომ ანუ არ არის რეალურად ნორმალურად გამართული. რამდენჯერმე მოგვითხოვია კი, მაგრამ უცხო ნეგატიური დამოკიდებულება აქვს ხოლმე მძღოლს, მე რეკო საყვედურზე გადმოდის ხოლმე. ტემპერატურას გააჩნია, როცა ცხელა ძალიან, ყოველს თავი. ანუ ვისიც მუშაობს, რა თქმა უნდა, ეხლა ზოგიერთი არის, რომ წყობილებიდან არის გამოსული და ვისიც მუშაობს, ყველა მუშაობს. კი, რა თქმა უნდა. ანუ ახლა რომ გახავთ ჩართული ექნება. რა თქმა უნდა, აბარისთვის არის ჩართული. ყველგან ჩართულია, რაც ახალი შემოვიდა მარშრუტი. ქრონიკა საკითხზე კომპანია ინტერტრანს დაუკავშირდა. როგორც ჩვენ გადამღებ ჯგუფს, კომპანიაში განუცხადეს ჩენელი მიკროავტობუსების კონდიციონირებით უზრუნველსაყოფად მუშაობა ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში პრობლემა სრულად აღმოიფხვრება. ურჩი მძღოლების მიმართ კომპანია შესაბამის ღონისძიებას აუცილებლად განახორციელებს. ჩვენი მიკროავტობუსების დაახლოებით 90% უკვე გამართლებად მუშაობს კონდიციონერ სისტემა 90%-ში. დანარჩენი 10% ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ, თბილისიდან ახლა სპეციალისტები ჩამოყვანილი და ყოველდღიურ დაახლოებით 2-3 დღეში ეს ეტაპი სრულად დამთავრდება. გარდა ამისა, ყველა მიკროავტობუსში გარკვეულია ჩვენი ცხელი ხაზის მისამართი. თუ გზავრეს რამე პრეტენზია ექნება, შეუძლია მოგმართონ და ჩვენ თითოეულ მარსს რეაგირების გარეშე არ დავტოვებთ და შესაბამის გადაწყვეტილებას ურჩი მძღოლის მიმართ მივიღებთ. არის შემთხვევები, როცა მძღოლებიც ურჩობენ რაღაც მიზეზებს, იმიზეზებენ, მაგრამ ეხლა უკვე აბსოლუტურად ყველა ჩვენი კომპანიის ხდა ყველა მიზეზი მათი გათვალისწინებულია და ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ ამ ზაფხულს სრულყოფილად შეხვდეთ და თუ რამე პრეტენზია ექნება მძღოლებს, ჩვენ მივიღოთ შესაბამის ზომებს. შეგახსენებთ, მიკროავტობუსით მგზავრობისას კონდიციონერი ჩართვასთან დაკავშირებით მძღოლი თქვენ მოთხოვნას არ დააკმაყოფილებს, შეგიძლიათ დაუყოვნებლივ მიმართოთ ცხელ ხაზს, რომელიც ყველა მიკროავტობუსშია განთავსებული.